Sami წელი გავიდა Anna Politkovskaya-ს მკვლელობიდან. Ჟურნალისტი 2006 წლის 7 ოქტომბერს ვლადიმერ პუტინის დაბადების დღეს მოკლეს. Მაშინ ამ ფაქტს პუტინის საჩუქარი უწოდეს. Politkovskaya მოკლეს საკუთარი სტატიების გამო და იმიტომაც რომ რუსულ პრესაში ჩეჩნეთის თემა დაეხურათ, ამბობენ მოსკოვში ჟურნალისტის მეგობრები და კოლეგები. Anna Politkovskaya დღეს თბილისში გაიხსენეს. Თამთა სანიკიძის სიუჟეტი. Она человек была довольно сложный, потому что не может талантливый человек не быть сложным. Analogiuri interviu Oleg Pamphilov Anna Politkovskaya-s mqlobobamde 6 tvit adre Avstraliel jurnalists misa. Mashin jerisev tsotskhali kolegis ghirsebebze mtsvave statiebsa da pirovnul tvisebebze saubrobda. Intervyus bolos isits tkva rom rusetshi jurnalistebis egre tsodebuli shavisi arsebobda. Si satavoshi ki Anas gvari ezara. Tbilisi chamosuli rusi jurnalisti dges ambobs rom Novaya Gazeta-s mimomkhilveli sikvdili pirval maitsinas tsarmetqvela. Anna Marto jurnalisti ari qo is adamianis uplebebis damtsvelits gaxdat. Makhsus Chechnetis omshi daghupuli samkhedros mshoblebis shvilis identifikatsiistvis DNA-mis analizis chatarebasa da Moskovshi chamoslas itkhovden. Anna martlat chamoiqvana Rusetshi laboratoria Orshabats ixsneboda. Daghupulis mshoblebi ki paraskebs chamoviden. Amitom ori dghe daghupulis gomz Anna sakutar matsivars sheinakhavda. Es fakti rom gavige gaotsdi, tumsa mshvidat mipasukha rom amit is adamianebs ekhmareboda. Pamphilovi ambobs rom Politkovskaya Putinis rejimi მსხვერპლია. Ამიტომ კოლეგის მკვლელების დასჭირს იმედი დღითი დღე უქრება. Ხელისუფლება პირადად არის დაინტერესებული რომ საქმე არ გაიხსნას. ეს იმიტომ რომ დამნაშავე თავად ხელისუფლება და ის საკუთარ თავს ვერ დაადანაშაულებს. ანა საკუთარი სტატიების გამო მოკლეს. მას მუდმივად ემუქრებოდნენ და ამას თავადაც ამბობდა. ის მოკლეს რადგან ანასნაირი ადამიანის გაჩუმება მხოლოდ ამ გზით შეიძლებოდა. Vin შეუკვეთა მკვლელობა ამ კითხვაზე პასუხს დღემდე ელოდება პოლიტკოვსკაიას კიდევ ერთი კოლეგა ანდრეი ბაბიცკიც. Antiputinuri განწყობის მქონე რუსი ჟურნალისტი ბურუსით მოცული მკვლელობის გახსნას მხოლოდ ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში ვარაუდობს. Anna მოკლეს, იმიტომ რომ რუსულ ჟურნალისტიკაში ჩეჩნეთის თემის ბლოგირება მოეხდინათ. Ამ რეჟიმის პირობებში რეალური მკვლელები არ დასახლდებიან. Ჩვენ ჟურნალისტებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს მხოლოდ ინფორმაციის გავრცელების საშუალება გვაქვს. მკვლელობის გახსნა კი უშუალოდ რეჟიმის შეცვლაზეა დამოკიდებული. Თუმცა ჩვენ მაინც ჩვენი გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ, რადგან არსებობს კარგი გამოთქმა: გააკეთე, რაც საჭიროა და რაც მოხდება, მოხდება. Rusuli presa dilidan Anna Politkovskaya-s mqlelobis sakmeshi akhali pirebis gamochenaze tsars. Sakhaldebian Rusetis shinagan sakme da saministro samdzebro samsakhuris qopili magalchinosani Oleg Shoshini da biznesmeni Chervone Ogli, romelmats gavtsolebuli informatsiit Shoshins Politkovskaya-s tval-tvali daavala. Tumtsa Anas megobrebsa da kolegebs am informatsiis arsjerat. Amoben rom kvalis areba realuri mqlelobis dasaparat khteba. Asetibis mqlelobebis gamodzeba samaklinat ver moxteba. Ver moxteba imito ro rogorc qoveltvis shemkveti ari utsnobit da gamodzieba ver poulobs khome. Sheileba man daakavs da gaasamartlos vtkvat shemsrulebleba, magram shemkveti gamorisqule. Anna Politkovskaya 3 წლის წინ 7 ოქტომბერს პუტინის დაბადების დღეზე ორი თვით მოკლეს. Ramzan Kadyrovis ცუდი საიუბილეო საჩუქარი ვლადიმერ პუტინს. ასე უწოდეს მკვლელობას იმავე დღეს. თავდასხმა ლესნაიას ქუჩაზე ჟურნალისტის სახლის სადარბაზოსთან მოხდა. Novaya Gazeta-ს მოკლულ მიმომხილველს კრემლის წინააღმდეგ მებრძოლ ჟურნალისტად იცნობდნენ. წერდა ჩეჩნეთში ადამიანის უფლებების აღზევაზე, გენოციდზე, რუსეთის მჩაგვრელ პოლიტიკაზე და ღია დაკრიტიკებდა Ramzan Kadyrovsa და ფედერაციის პირველ პირებს. 2006 წელს ვლადიმერ პუტინმა მკვლელობის გამოძიების პირ დადო. Სამი წლის შემდეგ შოუსრულებელი პირობა პრემიერს დღეს კიდევ ერთხელ შეახსენეს. მოსკოვის ცენტრალურ მოედანზე პოლიტკოვსკაიას კოლეგები, ადამიანის უფლებების დამცველები, ოპოზიციის ლიდერები, საზოგადო მოღვაწეები და რიგითი მოქალაქეები შეიკრიბნენ. Imitația arăt Politkovskaya-s mqlelobis garshe moxteba 2006 წლის მერე situația რუსეთში კიდევ უფრო დაიძაბა. Ორჯერ გაიზარდა ჟურნალისტებისა და ადამიანის უფლების დამცველთა მკვლელობის ფაქტები. Მე არ მაინტერესებს ვინ ეს როლა ანას. Მე მაინტერესებს ვინ იყო ამ ყველაფრის რეჟისორი. Იმედი აღარ მაქვს რომ მკვლელებს მოძებნიან. ჟურნალისტი სიმართლის წერის გამო მოკლეს და გამოძიებული არ არის. ჩვენ კი ამ ყველაფერს ვითმენთ. Analogiuri akcia dges Tbilisshits moeqo. Rusetis ufunktsio darcheneli saalchodan Kremls mqlelobis shemqvetebis dasjamostxoves. Aktsias telekompaniya Imedis tanamshomlebit sheuvertnen. Mteli sazogadoeba da ikhos ludmivat quradrebit amgar protsesebs tvalkus davademnebdet da chven khmas qovoltus vafiksirebdet, rata itsodnen mat vins amgar danishaus chadian, rom khalkhi amas ari uitskebs. Ყველამ უნდა იცოდეს და უპირველეს ყოვლისა იმ ადამიანებმა, ვინც ამის ბრძანება გასცეს, რომ ანა პოლიტკოვსკაიას საქმეები ჩვენთვის ყველასთვის
დღეს ნათელია, ჩვენ ყველამ ვიცით, რისთვის იბრძოდა ეს ადამიანი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის იყო სიმბოლო თავისუფალი პრესის და ყველამ უნდა იცოდეს, რომ მისი საქმეები დღესაც ცოცხლობს და ეს არის მისი გამარჯვება და თავისუფალი პრესის გამარჯვება. Ana Politkovskaya-s mkrolobis sakme Sharsha Teberwalshi daikhura. Mashin mosamartlem sami ejmitanili dzmebi Ibrahim da Jabrail Mahmudovebi da shinagan sakmeda saministros qopili magalchinosani Sergey Khajekurbanovi udanashaulotsno. Sakme khelakhla gamozebashi ivnisidan dabrunda. Politkovskaya-s garda Rusetis prokuraturashi kidev ateulobit mokluli jurnalistis gamouzhebeli sakme inakheba. Aseti statistikis gamo Ruseti mosopliyoshi jurnalistebis mkrolobebis sikhshirit mesame adgels ikavabs. Sagangasho statistika dges Moskovshi jurnalistebis Bistamtsolma komitetma gamoakveqna. Mkrolobidan meore dgesve Moskovshits ki ghia dambobden rom jurnalisti sakutar profesiul movaleobas shaetsira. Teri Devisi Dumis vitsespikeri Baburini Lubovslis ka adamenis uplebebis damtsolebi da mokluli jurnalistis kolegebi 8 oktobers BBC-stvis mitsamul intervyuebshi momxtaris komentirebas stilobden. Dartqma rusuli jurnalistikis kulshi politikuri mkleloba da veluri kmedeba demokratiis tsinaagmdeg. Aseti epitetebit shepasda 2006 tslis 7 oktoberi. Khandakhan adamianebis sitsotskhles tsiravan, rodesats khmamagla ambobeni imas, rasats pikroben. Riski chemi samushaos natsilia. Gachareba ar shemizlia, radgan es chemi valia. Ekimis movaleoba patsientebe gamoajarmtelos. Jurnalistiki valdebulia tseros imaze, rasats realurat khedavs, tserda Ana Politkovskaya. Es sitqobe mokuli jurnalistis bevri kolegistvis, dges ukve tavar profesiul principebat iktsa.